ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. მოგესალმებით, უსმენთ რადიო მაესტროს. თბილისის დროით 18 საათია. უსმენთ გადაცემას რადიოაქტიური ზონა. სტუდიაში მუშაობთ თამარ გლონტი და ანა ლაბიაშვილი. მოგესალმებით, დავიწყოთ დღის ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური ამბის მიმოხილვით და ამ თემაზე გვეყოლებიან სწორედ სტუმრები. ჩვენ რამდენიმე წუთში გიორგი ვაშაძემ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დატოვა. ის ახალ პოლიტიკურ მოძრაობას ქმნის და ამასთან დაკავშირებით მან დღეს პარლამენტში გააკეთა განცხადება, როგორც მან აღნიშნა, ნაციონალური მოძრაობისგან ამომრჩეველი ელოდა ახალ ინიციატივებს, რაც არ განხორციელდა და პარტია დახურულ კაბინეტურ სისტემად ჩამოყალიბდა. გიორგი ვაშაძემ დღეს დეტალურად ისაუბრა მისი გადაწყვეტილების მიზეზებზე, მისი თქმით, ნაციონალური მოძრაობის დახურული კაბინეტური სისტემა მისი ბუნებიდან გამომდინარე ივანიშვილის მავნებლური მართველობის მოკავშირეა და პარტიის ერთი მცირე ჯგუფის პერსონალურ ინტერესებს ემსახურება. როგორც ვაშაძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, ამ კაბინეტურ მართველობას აქვს თავისი სახელები და გვარები: გიგა ბოკერია, მიშა მაჭავარიანი, ხათუნა გოგორიშვილი, გოკა გაბაშვილი და მათ ფასადად ქცეული დავით ბაქრაძე. მან აგრეთვე აღნიშნა, რომ დღეს საქართველოს ურთულეს მდგომარეობაში, რაც გამოწვეულია ივანიშვილის რეჟიმის უნარობით და აშკარა მავნებლობით, ადამიანებმა დაკარგეს ხვალინდელი დღის რწმენა და იმედი. გიორგი ვაშაძე სწორედ იმედი აქვს, რომ ის და მისი ახალი გუნდი დაუპირისპირდება ივანიშვილის პარტიას და ივანიშვილთან ასოცირებულ ქართულ ოცნებას. თუმცა მან დღეს რადიო მაესტროს ეთერში განაცხადა, რომ ძალიან ბევრ ახალგაზრდასთან აპირებს, რომ კონსულტაციები გამართოს, მაგრამ აღნიშნა, რომ არც ერთ პოლიტიკურ პარტიასთან არ აპირებს, რომ ასოცირება მოხდეს, თუმცა ითანამშრომლებს ყველა პოლიტიკურ ძალასთან, რომელიც პროდასავლური საგარეო კურსის მატარებელია. კი, მან დღეს დეტალურად ისაუბრა იმ გეგმებზე, როგორც აპირებს საკუთარი პოლიტიკური კარიერის მომავალში განვითარებას. მან განაცხადა, რომ ახალ მოძრაობას ძალიან ბევრი ახალგაზრდა ადამიანი შეუერთდება მასთან ერთად. მთავარი მიზანი ნება საქართველოსში გაჩნდეს ახალი პოლიტიკური კლასი. შევარდნაძის თაობის პოლიტიკოსები პოლიტიკიდან უნდა წავიდნენ, უნდა მოვიდნენ ადამიანები, ვისაც აქვთ ინოვაციები, იდეები, შეუძლიათ სიახლეების განხორციელება, შეუძლიათ ბევრი საქმის კეთება, არ არიან დაბოღმილი და დაპირისპირებაზე ორიენტირებული, აი ეს იქნება პრინციპი. ბოლომდე ვიბრძოლებ იმისთვის, რომ ეს ორგანიზმი ყოფილიყო, ვიბრძოლე იმისთვის, რომ ეს ორგანიზმი, რა თქმა უნდა, გულისხმობდა ნაციონალურ მოძრაობას, ყოფილიყო მუშა, მოქნილი, მაგრამ დღეს 100% დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ამ ადამიანების კაბინეტური მართველობის გამო ეს არის ორგანიზმი, რომელიც ხელს უწყობს ბიძინა ივანიშვილის არსებობას საქართველოში, აღნიშნა დღეს გიორგი ვაშაძემ. მან ასევე განაცხადა, რომ ის მიხეილ სააკაშვილის მეგობრად მიიჩნევს თავს, თუმცა ყოფილი პრეზიდენტის განცხადება მისი მისამართით არც ისე თქვა დადებით კონტექსტში იყო. მიხეილ სააკაშვილმა განცხადება გაავრცელა ვაშაძის გადაწყვეტილების საჯაროდ გახმოვანების შემდეგ. ივანიშვილი დარწმუნდა, რომ ნაციონალური მოძრაობა ვერც განადგურდება და ვერც ჩამოიშალა. ამიტომ ის ფინანსურ და სხვა ბერკეტის გამოყენებით ცალკე აღებული პიროვნებების გამოყოფით და მათთვის ახალ-ახალი მოძრაობების დაფინანსებით მთავარი ოპოზიციური ცენტრის ნიველირებას ცდილობს. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ხრიკების მიუხედავად ნაციონალური მოძრაობა არჩევნებამდე დარჩენილ დროში მხოლოდ გაძლიერდება, შესაბამისად ივანიშვილს და მის სატელიტებს დაამარცხებს. ახლა ნაციონალური მოძრაობის ახალი და ძალიან საინტერესო ლიდერებით შევსების და გაძლიერების პროცესი მიმდინარეობს, აღნიშნავს სააკაშვილი განცხადებაში და მიუთითებს, რომ უახლოეს დღეებში უნდა მოხდეს ძირფესვიანად განახლებული საპარლამენტო სიის განხილვაც. შემდეგ კი ამის ჩვენი აქტივისტებისათვის, მხარდამჭერებისთვის და მთლიანად საქართველოსთვის წარდგენა: ჯერა, რომ ეს ახალი ძალებით განახლებული და გაძლიერებული სით ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დამაჯერებელ გამარჯვებას მოიპოვებს, წერს ოდისის გუბერნატორი მიხეილ სააკაშვილი. და როგორც ანა შენ უკვე აღნიშნე, გიორგი ვაშაძე მიხეილ სააკაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა. მან აღნიშნა, რომ ის თავს თვლის მიხეილ სააკაშვილის მეგობრად და აგრეთვე აღნიშნა, რომ მიხეილ სააკაშვილს ძალიან დიდი როლი აქვს შესრულებული, რომელმაც მოახერხა და შეცვალა ძალიან ბევრი რამ ამ ქვეყანაში. მან აღნიშნა, რომ ის თავს თვლის მიხეილ სააკაშვილის მეგობრად. დეპუტატი აცხადებს, რომ მიხეილ სააკაშვილის დღევანდელ განცხადებაში ვერავით არ პრობლემას ვერ ხედავს და დრო ყველაფერს სწორად გამოაჩენს. გარდა ამისა, მან უკვე აგრეთვე ისაუბრა იმ გეგმებზე, რომელიც შესაძლოა არსებობდეს ნაციონალურ მოძრაობაში. ნაციონალური მოძრაობის უკვე ყოფილი წევრი გიორგი ვაშაძე ადასტურებს, რომ ბოკერია გაბაშვილს დავით ბაქრაძის ჩართულობით პარტიიდან მიხეილ სააკაშვილის ჩაშურჩება სურდათ. როგორც ჩანს, პარტიაში ყველაფერი არც ისე მშვიდად არის, როგორც ეს ვთქვათ თავად ნაციონალური მოძრაობის წევრების განცხადებებიდან ჩანს. იყო მცდელობა და არის დღემდე, რომ მოხდეს გადალაგება, ამბობს ვაშაძე. კაბინეტური მართვის ჯგუფს უნდა, რომ თავიდან ბოლომდე ხელში ჩაიგდოს პოლიტიკური მოძრაობა. მათ ნამდვილად არ აინტერესებთ ის ღირებულებები და ფასეულობები, რომლისგანაც მოდის პარტია და ის ენერგეტიკა, რომელიც ამ პოლიტიკურ ძალას აქვს. ხალხს ენთუზიაზმი დაუკარგეს, ამბობს ვაშაძე. ამ ადამიანების ინტერესებში არ შედის სააკაშვილი,
როგორც აქტიური ადამიანი პოლიტიკაში, ამბობს ერთიანი ეროვნული მოძრაობის უკვე ყოფილი წევრი გიორგი ვაშაძე. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ვაშაძე იყო ერთ-ერთი პირველი იმ რეფორმატორების ჯგუფიდან, რომელიც მიხეილ სააკაშვილთან ერთად გამოჩნდა უკრაინაში, როდესაც ყოფილი პრეზიდენტი ჩავიდა სწორედ უკრაინაში განვითარებული მოვლენების პროცესების ახალი ხელისუფლებისათვის გადაბარების შემდეგ და განაცხადა, რომ გარკვეული ცვლილებები იქნებოდა ჯერ კიდევ მაიდანი იყო გამართული კიევში, როდესაც ვაშაძემ გამართა იუსტიციის მინისტრთან კონსულტაციები და შეხვედრებისას იყო პრეზენტაცია ვაშალომიძესთან ერთად სხვათა შორის, როდესაც მათ შესთავაზეს იუსტიციის სახლების გაკეთება და ამ ფორმით მუშაობის გაგრძელება. დღეს საკითხთან აკავშირებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმაც გააკეთეს კომენტარები, მაგალითად მიხეილ მაჭავარიანის თქმით გიორგი ვაშაძე, რომელმაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დღეს დატოვა პარტიის საარჩევნო სიის ათეულში ადგილს და ლიდერის სტატუსი თხოვდა. როგორც მაჭავარიანმა განაცხადა, ეს ყველაფერი მან ვერ მიიღო და ამიტომ მიიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც დღეს გაახმოვანა. გარდა ამისა, დღეს ჟურნალისტებთან მიხეილ მაჭავარიანმა ისაუბრა პოლიცაბჭოზე ჩამოყალიბებული სიის შედგენის სპეციფიურ პრინციპებზე, რომლის მიხედვითაც ნაციონალური მოძრაობა აგრძელებს წინასაარჩევნო მუშაობას. მან აღნიშნა, რომ მათგან უმნიშვნელოვანესია განახლება და პირველ ათეულში ნაცნობის სახე მიხეილ მაჭავარიანის ინფორმაციაზე დაყნობით იქნება მხოლოდ ბაქრაძე და ნიკა მელია, დანარჩენი ყველა იქნება ახალი სახე. ამის გამო პარტიის ლიდერთა უმეტესობამ სურვილი გამოთქვა, რომ ადგილი ახალი სახეებისთვის დაეთმო. ეს კარგად იცის გიორგი. ის ითხოვდა, რომ ყოფილიყო პირველ ათეულში, რაც ვერ მოხდებოდა, რადგან პოლიცაბჭომ სხვა პრინციპი დანერგა. და მიხეილ მაჭავარიანმა აგრეთვე აღნიშნა, რომ გიორგი ვაშაძემ ძალიან კარგად იცოდა იმის შესახებ, რომ პარტიაში ერთი და ორი ადამიანი ვერ იღებდა გადაწყვეტილებას. მან აგრეთვე აღნიშნა, რომ პარტიაში მოქმედებს დემოკრატიის პრინციპი და ყველა გადაწყვეტილება მიიღება ხმათა უმრავლესობით. გარდა ამისა, დღეს მიხეილ მაჭავარიანმა ისაუბრა საარჩევნო სიის ათეულზეც და აღნიშნა ისიც, რომ განვითარებული მოვლენების ფონზე შესაძლოა დღეს გავრცელდეს ნაციონალური მოძრაობის პირველი ათეული, თუმცა ჯერჯერობით არ გავრცელდება. რაც აღნიშნულია, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერ კიდევ შიგნით მსჯელობენ. საინტერესო არის ხოთაშორის ამ ათეულის შემადგენლობა. ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა იყო და ბევრჯერ დაწერა ბეჭდურმა მედიამას და ბევრჯერ იყო სატელევიზიო ეთერებშიც ის ვერსიები, რომლის თანახმადაც ნაციონალურ მოძრაობასთან აფერირებული ადამიანები შესაძლოა ვიხილოთ სიაში უკვე როგორც პარტიული წარმომადგენლები. მიხედავთ იმისა, რომ ზოგიერთი მათგანი პოლიცაბჭოს წევრი ისედაც არის, მათ შორის აზა ბიბილაშვილი, როგორც აღინიშნა, ის შესაძლოა უკვე ათეულში საკმაოდ წინ წამოწეულ პოზიციაზე იყოს და უნდა დაველოდოთ მას მომავალ პარლამენტში. საპარლამენტო უმცირესობის წევრი ნუგზარ ციკლაური დღეს აქტიურად საუბრობდა ამ თემასთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ ვაშაძის ნაბიჯი არის ბიძნე ივანიშვილის ინტერესებისათვის გადადგმული, მათ შორის ირმა ნადირაშვილის პოზიციაც ამას ეთანხმებოდა. სოციალურ ქსელებში ვაშაძის განცხადებიდან რამდენიმე წუთში მათ სწორედ ასეთი რეაქციები ჰქონდათ ყოფილ თანაგუნდელთან დაკავშირებით და აღნიშნეს, რომ ემსახურება ეს სწორედ ივანიშვილის პოლიტიკური ინტერესს, რომ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პოლიტიკური ძალა იყო სწორედ ამ ფორმით დაშლილი, თუმცა ისინი აცხადებოდა, რომ ეს არ იქნება მიღწეული. თემასთან დაკავშირებით დღეს კომენტარები გააკეთეს ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა წევრებმა. ჯობია ნაციონალურმა მოძრაობა მესიჯ ბოქსი შეცვალოს, ასე ეხმაურება ახალი პოლიტიკური ცენტრის გირჩის წევრი გოგა ხაჩიძე გიორგი ვაშაძის ნაციონალური მოძრაობიდან წასვლას. ის ჩვენ ეთერში გადაცემა რადიოაქტიური ზონის მეორე ნაწილში უკვე თავად ისაუბრებს დეტალურად ამ საკითხთან დაკავშირებით და გაგვაცნობს საკუთარ პოზიციას თემასთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობა საპარლამენტო არჩევნებიდან მეორე დღესვე უნდა დაშლილიყო. ეს მათთვის და ქვეყნის პოლიტიკური ხოვრებისთვის ყველაზე კარგი გამოსავალი იქნებოდა. ამის შესახებ კი უმრავლესობის ერთ-ერთმა წევრმა ირაკლი სესიაშვილმა განაცხადა. მისი აზრით, ვაშაძე შეეცადა ჩაძირული გემიდან ცოტა ადრე გადამხდარიყო. ჩემთვის ნაციონალური მოძრაობა თავიდან ბოლომდე არის რევოლუციური პარტია უარყოფით კონტექსში, რასაც გადავავლე თვალს დაწყებული მოქალაქეთა კავშირიდან, საიდანაც ეს ძალა ეშვა. დღემდე მათი მართველობის დროსაც კი საკუთარ ქვეყანას აჯანყებას უწყობენ. ის რა რეფორმებიც განხორციელდა და სადღაც მართლა იყო ნათელი წერტილი, მაგრამ რეალურად ქვეყანა ააჯანყეს. ბიზნესმენებს რომ გაპრესავ, მედიას რომ გაპრესავ, სასამართლოს რომ გაპრესავ, პოლიციას რომ პოლიტიკურ ძალად აქცევ, ეს არის აჯანყების კომპონენტები, აცხადებდა ის თემის კომენტირებისას. უნდა აღინიშნოს, რომ დღეს ქართული ოცნების ყველა წევრის განცხადება იყო გარკვეულწილად ნაციონალურ მოძრაობის პრობლემაზე ცეცხლზე ნავთის დასხმა. ისინი ამბობდნენ, რომ ისედაც ძალიან პრობლემატური არის ამ პარტიაში პროცესები, თუმცა არც ერთ მათგანს არ უსაუბრია მათ შიგნით არსებულ პრობლემურ საკითხებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ყურადღება გამახვილდა სწორედ ოპონენტების პრობლემებზე.
პრობლემებზე აღინიშნა რომ ამ პარტიას აქვს სერიოზული პრობლემა როგორც თავად გუნდის შიგნით ასევე ამორჩევობთან ურთიერთობისას მარინა კოპახიძე ამბობს რომ ეს არის განხეთქილება რომელიც დიდი ხანი ამწიფდება და ის ფიქრობს რომ ჯერ კიდევ ზურა ჯაფარიძის წასვლის შემდეგ ეს ცხადი და ნათელი იყო რადგან ზურა ჯაფარიძე წარმოადგენდა პარტიის თავმჯდომარეს რეალურ სახეს და ეს იყო მნიშვნელოვანი დარტყმა თავად ამ ოპოზიციური პარტიისათვის ასევე ზვია ძიძიგურის აზრითაც ნაციონალური მოძრაობიდან გიორგი ვაშაძის წასვლა არის იმის დასტური რომ პარტიაში არსებობს კრიზისი ამ საკითხზე კომენტირებისას ძიძიგურმა განაცხადა რომ ერთი კაცის პრინციპით იმართებოდა ყოველთვის ეს პარტია და რეალურად მხოლოდ დღეს არ დამდგარა პრობლემის წინაშე ნაციონალური მოძრაობის წევრებისათვის მსგავსი საკითხი კითხვაზე არის თუ არა შესაძლებელი მართული პარტიის მხრიდან ვაშაძესთან რაიმე ტიპის თანამშრომლობა ძიძიგური ამბობს რომ ამ ეტაპზე ვერაფერს იტყვის ანუ არც არაფერი გამოურიცხავს პრინციპში გედემა ფოფხაძემაც გააკეთა თანამშრომლობასთან დაკავშირებით განცხადება მან აღნიშნა რომ თუ ვინმე ტოვებს ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის სურვილი აქვს ხელი რატომ უნდა ვკრათ აცხადებდა იგი დღეს ჟურნალისტებთან მან ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრი გიორგი ვაშაძე დადებითად დაახასიათა და აღნიშნა რომ ის ყოველთვის საინტერესო ოპონენტი იყო გიორგი ვაშაძეს მე პიროვნულად ცუდ ადამიანურ რესურსად ნამდვილად ართვლი იმედია ნაციონალური მოძრაობა მაგას მაინც არ იტყვის რომ ბალასტი მოვიშორეთ არ იქნება ეს სწორი მიუხედავად იმისა რომ ჩემსა და გიორგი ვაშაძეს შორის განსხვავებული ღირებულებები და ხედვებიც არის ზოგადად ყოველთვის საინტერესო ოპონენტი იყო კამათის დროს თუმცა ნაციონალური სიხისტემის გამოსვლებსაც ახასიათებდა აცხადებდა დღეს გედევან ფოფხაძე თემის კომენტირებისას ჟურნალისტებთან რაც შეეხება თავად გიორგი ვაშაძეს ის უნდა აღინიშნოს რომ დღეს სოციალურ ქსელებშიც აქტიურად დაიწერა რომ არ იყო ნაციონალური მოძრაობის ერთი რიგითი წევრი მათ შორის საპრეზიდენტო და თბილისის მერობის არჩევნებში საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული პრაიმერისის ჩატარებისას ის და ნიკა მელია უწევდნენ ერთმანეთს კონკურენციაზე საბოლოო ჯამში არჩევანი როგორც მაშინ ითქვა ახალ სახეზე ნიკა მელიაზე გაკეთდა საერთოდ ნიკა მელია იქნება სწორედ ერთ-ერთი თქვათ სის მოწინავე ფიგურა რომელიც თავად ნაციონალური მოძრაობის წევრება განაცხადეს და ვაშაძე როგორც თვითონ ამბობს სწორედ პრაიმერისის ჩატარება და ამ პრინციპით თქვათ პარტიაში აქტიურობის გამოკვეთა უკავშირდება მის ინიციატივას თუმცა დღეს მან მათ შორის რადიო მაესტროს ეთერში განაცხადა რომ ეს იყო მხოლოდ ნახევრად გადადგმული ნაბიჯი იმ პრინციპებისაკენ რომელსკენაც წასვლა მას თავად სურდა და ნაციონალური მოძრაობის ზოგიერთ წევრს რადგანაც ეს იქნებოდა განახლება და შესაძლებლობა იმის რომ პარტიას ჰქონოდა ახალი ძალა თუმცა როგორც ის ამბობს თუმცა ამას არ ეთანხმებიან უკვე მისი ყოფილი თანაგუნდელები ამისთვის ბოლომდე მზაობა არ არსებობდა პოლიტიკურ ძალაში ნაციონალურ მოძრაობაში მამათა და შვილთა პოლიტიკური ბრძოლა მიმდინარეობს ამის შესახებ კი ექსპერტმა რამა საყვარელიძემ განაცხადა მისი თქმით თუ პარტია პოლიტიკას არ შეცვლის და ექნება ტენდენცია რომ პარტიული ძალაუფლება უნდა იყოს იგივე ძველი პოლიტიკოსების ხელში ძველებისა და ახლების დაპირისპირება იქნება და დამარცხებული პარტიას დატოვებს თუ არ ვცდები ნაციონალებისგან იმ ვერსიამაც გაიჟღერა რომ ვაშაძემ ნაციონალური მოძრაობა დატოვა რადგან სიაში მისთვის ასურველი ადგილი ვერ მიიღო მე მგონია რომ ეს ვერსია სწორია თუმცა არ თვლი რომ გადაწყვეტილება სწორია ვინაიდან ვაშაძე ძალიან აქტიური ადამიანია ეს იქნება ნაციონალური მოძრაობის ხარვეზე თუ მისი აქტიურობა არ დაფასდა განაცხადა რამა საყვარელიძემ თემის კომენტირებისას და ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს ნიკა რურვა საზოგადოება ივერის ერთ-ერთი დამფუძნებელი არის ჩვენი სტუმარი მოგესალმებით ბატონ ნიკა მადლობა იმისთვის რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს ბატონ ნიკა გიორგი ვაშაძის დღევანდელი გადაწყვეტილება რამდენად იყო თქვენთვის მოულოდნელი არა როგორც ერთი ცალკეული ვთქვათ პარტიის წევრის არამედ რამდენად ელოდებოდით თქვენ რომ ნაციონალურ მოძრაობაში ამ ტიპის კრიზისი შეიძლება დამდგარიყო როდესაც პარტიის წევრები განახლების ვთქვათ რაღაც ეტაპზე გადაწყვეტდნენ რომ მათ ჭირდებათ რეალური ცვლილება და მეორე მხარე იქნებოდა წინააღმდეგი პირველ რიგში მე არ ვთვლი რომ ეს კრიზისი არის იმიტომ რომ ნებისმიერი ერთი წევრის წასვლა პარტიიდან ეს არასოდეს არ არის ხოლმე კრიზისი რაც შეეხება ასეთ დეტალებს თქვენ ჯობია გითხოთ მაინც მოქმედ პირს იმიტომ რომ მე არ ვიცი მოტივაცია კონკრეტული გარდა იმისა რაც მან გააკეთა და ეს უფრო პოლიტიკური განცხადება იყო რომ მას უნდა ეს დამოუკიდებელი რაღაც პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბება ნუ ესეც ნორმალურია თავისუფალ ქვეყანაში არ ხდება ხოლმე არ არის არანაირი პრობლემა რაც შეეხება ზოგადად პარტიების შიდა მოწყობას მე ზოგადად მომხრევარ ღია პარტიული სისტემებისა და არა ჩაკეტილის მომხრევარ პრაიმერების მომხრევარ კოლექტიური გადაწყვეტილებების და არა ვთქვათ ნებისმიერი სახის დიქტატის.
მაგრამ არ ამბობენ ნაციონალური მოძრაობა ამას ყველაფერს აკმაყოფილებს. მიხედავთ რომ ნახეთ პრაიმერიზზე თვითონ. იცით რა, მე ვერ გეტყვით ამ წუთას რა ხდება იქ არა, იმიტომ რომ არა ვარ პარტიის წევრი, არ ყოფილვარ არასოდეს. მაშინ წარანაირ თანამდებობა არ მიკავია და ასე რომ ვერ ვიტყვი. მაგრამ იმედი მაქვს რომ ყველა ის დემოკრატიული ძალა, რომელიც აპირებს ქვეყნის სამსახურს, გარდაქმნის თავისთავად რაღაცნაირად უფრო ღია, უფრო გასაგებ, უფრო კოლექტიურ ორგანოს. იმიტომ რომ ნებისმიერი მომიზეზებით გაკეთებული მხოლოდ და მხოლოდ ერთპიროვნული გადაწყვეტილები, როგორც წესი, არის ხოლმე თავდება ხოლმე შეცდომებით. ამიტომ მე არ მჯერა კეთილი ბიძეების და კეთილი დეიდების, მჯერა რაციონალობის, სჯელობის, კამათის და ამის შემდეგ ნაპოვნის სწორი გადაწყვეტილების. ოღონდ ეს არ მინდა ისე გაიგოთ, რომ რაღაცნაირად არ შემთხვევაში ვაშოდეს ვეთახმები. ზოგადად მე ვლაპარაკობ პრინციპზე, რომელსაც მე მჯერა. ვაშოდის დასვლის თუ მისვლის მოტივაციები კითხოთ ჯობია მას. ბატონიკა, ჩვენ კითხავს გესვამთ ამ შემთხვევაში, როგორც ადამიანს, რომელიც, თქვათ, პოლიტიკურ პროცესებს აქტიურად ადევნებს თვალს და შესაბამისად აქვს კომპეტენცია, რომ გარკვეული დასკვნები გამოიტანოს. და სწორედ აქედან გამომდინარე, პოლიტოს მონაწილეობს კიდევაც ამ პოლიტიკურ პროცესებში, მე ექსპერტი არ გახალავ. რომ თუმცა ნაციონალურ მოძრაობაში თქვენ არ ხართ და სწორედ ამიტომ სურცეც სხვა გუნზე არის საუბარი ამ კონტექსტში. ჩემი მეგობრები არიან ბევრნი და თანამებრძოლები და თანამოაზრეები, ერთადერთად ძალიან ბევრი გაუკეთეთ ამ ქვეყანას და კიდე შეიძლება გავაკეთოთ, ეს არ არის გამორიცხული სრულიად. მაგრამ ამ შემთხვევაში რა ხდება პარტიაში, რომლის წევრიც მე არა ვარ, ვერ მოგახსენა, ეს უბრალოდ არ იქნება ზუსტი. ბატონო ნიკა, დღეს აქტუალური იყო საუბრები საარჩევნო სიებთან დაკავშირებით და ძირითადად ნაციონალური მოძრაობის წევრები სწორედ ამ საკითხზე ამახვილებენ ყურადღებას. როგორ ფიქრობთ, გიორგი ვაშაძე იყო ის პოლიტიკური ფიგურა, რომელიც უნდა ყოფილიყო ნაციონალური მოძრაობის სიის პირველ ათეულში და ვისთვის იყო უფრო სწორად გადადგმული ნაბიჯი შეცდომა გიორგი ვაშაძისთვის, როგორც პოლიტიკური ფიგურისთვის თუ ნაციონალური მოძრაობისთვის? მე ისიც რა, მოდით პოლიტიკური წონების შეჯიბრს ნუ მოვაწყობთ, იმიტომ რომ ეს არ არის სწორი ერთი მხრივ. მეორეს მხრივ, ჯობია თვითონ ამომრჩეველმა დასვას ეს დიაგნოზი. აგერ არის ერთი მხარეც, აგერ არის მეორე მხარეც და აგერ არის არჩევნები. და არჩევნებზე წყდება საკითხები. ასე რომ ამ წუთას თავ შევიკავებდი. მე ვთვლი, რომ ეროვნულ მოძრაობა, როგორც მთავარი ოპოზიციური ძალა, გააგრძელებს რეფორმირებას, თუ უნდა რომ მას მოსახლეობამ, ხალხმა დელეგირების საშუალებით ანდოს რაღაცა პერიოდით ისე საკუთარი ნდობა. ეს ელემენტარულია. კომპარტიების დრო დამთავრდა ჩვენ ქვეყანაში და ძალიან კარგი. ხო და ამას მე მგონი ხვდებიან. ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს ხედავთ თქვენ ამ გადაწყვეტებებში, რომელიც უკავშირდება თქვენ? რა თქმა უნდა, ეს აწყობს ნებისმიერი სახის დასუსტება, ხელს აძლევს ივანიშვილს და ოლიგარქს, რომელიც დღეს ყველანაირი ანგარიშვალდებულების პასუხისმგებლობის გარეშე მართავს, უფრო სწორედ ვერ მართავს, მაგრამ ცდილობს რომ მართოს ჩვენი ქვეყანა და ეს რა თქმა უნდა მას წაადგება, მაგრამ არც იმდენად, რომ მაინდამაინც ლაპარაკი იყოს. ეს არცული რომ დიდი ამბავი მოხდეს ეს. ბატონიკა, საკმაოდ ღია დავსვამ ახლა კითხვას, რომელზეც შესაძლო არის რაღაცა ფორმულირებებით, იგივე სოციოლოგიური გამოკითხვებით თქვათ მეტყოლებდნენ. ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველთა გარკვეული ნაწილი, რომელზეც თქვათ პოლიტიკური თქვათ ექსპერტები მათ შორის შეჯერებულები არიან, რომ მათ ყავთ თავიანთი ამომრჩევლები, რომელიც მუდმივად არიან მხარდამჭერები და ეს არჩევნებამდე თქვათ გარკვეულწილად სტაბილურ ამომრჩეველს წარმოადგენს. მათთვის ნაციონალური მოძრაობის ძველი სახეები არიან იმდენად მნიშვნელოვანი, რომ ისინი თქვათ თუ კი ისინი შეიცვლებიან, შესაძლოა რომ დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ, რომ აი იმ პროცენტსმა სად აღარ ექნება ეს ერთგულება პარტიის მიმართ. კარგი საინტერესო კითხვა, რასაც ამბობთ, მაგრამ ეცით რა, პოლიტიკაში მაინდამაინც ძველი სახე აღნიშნავს ცუც და ახალი კარს, იმიტომ რომ გამოცდილებას, თუ ეს ანტიგამოცდილება არ არის და არის კომპეტენციაზე დასწრული გამოცდილება, საჭიროა პოლიტიკაში. ახალი არის, რა ვიცი, ხილი და ეს არა ბოსტრეული პოლიტიკოსი უნდა იყოს გამოცდილი. იმიტომ ახალ სახეს მოიყვანდა, სანამ ის ახალ სახე დაძონდება, ის ათას წლების გააკეთებს. ახალი სახე თავისთავად კარგია, თუ ის არის ასევე კომპეტენტური. ანუ ახალი სახე თავისთავად არ აღნიშნავს. ისევე როგორც ძველი სახე თავისთავად ცუც არნიშნავს და ასკარხს არნიშნავს. შეიძლება ძველი სახე იყოს და სრულიად არაკომპეტენტური და უარგისი და რა თქმა უნდა მისი ადგილიც იქ სადაც რაღაც საქმეა გასაკეთებელი არ არის. ჩვენ ქვეყანაში დღეს ყველგან საქმეა გასაკეთებელი. ეს არის სრული ყამირი ქვეყანა, რომელიც აი
ისე ყოფნა არ ყოფნის ეგზისტენციური კრიზისია. ამიტომაც ჩვენ გვჭირდება კომპეტენტური ხალხი, იქნება ეს ახალი თუ ძველი არ აქვს მნიშვნელობა. კრიტერიუმი უნდა იყოს ცოდნა, ცოდნა, იდეალიზმი და პატრიოტიზმი. ქვეყნის ერთგულება, არა ფულის ერთგულება, არა თანამდებობის, არამედ იდეის ერთგულება. ესეთ იდეური ხალხი გვჭირდება. სულ ერთია ეს პარტიიდან იქნება თუ არასამთავრობო სექტორიდან მოსული თუ ნებისმიერ სხვა წერტილთან. ესეთი ხალხი არის საჭირო. თვითონ ადამიანსაც აქვს მნიშვნელობა. ეს არის ჩვენი მესიჯი. დღეს სამომრჩეველი ამ კრიტერიუმებით აკეთებს არჩევანს. მიხვდებით, რომ 2018 წელი გავიარეთ, ეს არჩევნებიც არ იქნება მარტივი, ბევრი თქვა სხვადასხვა გარემოების გათვალისწინებით. ამდენად არ იქნება მარტივი, იმიტომ რომ ჩვენი ამომრჩეველი ამოტყუდა 2012 წელს ძალიან. მათ ჩათვალეს, რომ რაც ქონდათ, ყველაფერი კარგი, ეს ავტომატურად შენარჩუნდება და კიდე რაღაცა ახალ ესეთ დაპირებებს დაუჭირეს ხარ. ეს ახალი დაპირებები არ შესრულდა და რაც კარგი იყო, ისიც ნელ-ნელა დაიკარგა. ამიტომ დღეს მე მგონი ილუზიებიდან გამოსულია ჩვენი მაყურებელი და ვერანაირი ქაღალდების ფრიალი და დიაგრამების ჩვენება, რომ ყველაფერი კარგად არის, მას ვერ დაარწმუნებს, მე ასე მგონი. თქვენ ფიქრობთ, რომ გიორგი ვაშაძის დღევანდელი განცხადებები რეალურად პოლიტიკურ ველში არანაირ ცვლილებას არ გამოიწვევს? ამას ნახავთ. მე არა ვარ წინასწარმეტყველი. განცხადების საზოგადოების, იგივე თქვა ნაციონალურ მოძრაობაში. ნახავთ. ჯერჯერობით ადრე ამას ხავთ. გასაგებია და წინა საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით კითხავთ, ჯერ როგორც ჩანს არ არის ყველა პარტია ბოლომდე დასახლებული, ვინ შეიძლება ჩამოყალიბდეს პოლიტიკურ პარტიად მოძრაობათან ძალად, იმიტომ რომ პაატა ბურჭულაძის პოზიციები ჯერ არის, იმიტომ რომ 5 თვე არის საარჩევნო, 5 თვე დიდი დროა. თქვენ თუ აპირებთ, თქვენ გეგმავთ გარკვეულწილად, რომ იბერიას ქონოდა პლატფორმა. თუ გეგმავთ, ამაზე მოგახსენეთ, როგორც კი გადაწყვეტილებას მივიღებ თან ერთი ან მეორე მიმართულებით. ჯერ ადრე ამაზე ვაპარებთ ჩვენ. დამოუკიდებლად მიმდინარეობს ბრძოლა, თუ შესაძლოა გიხილოთ თქვენ იმესთან? საზოგადოებრივ, როგორ გითხრათ, სამსახურს ვეწევით, გვინდა რომ რაღაცნაირად ჩვენი ხალხის, ჩვენი თანამოქალაქეების ინფორმირებით შევასრულოთ ჩვენი, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსების და მოქალაქეების ვალი და თუ მივიღეთ მონაწილეობა არჩევნებში, ამასაც ბუნებრივია გაიგეთ. ჯერჯერობით ამაზე ადრე ლაპარაკით. დრო 5 წელი. გასაგებია, მადლობა. მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ საზოგადოება ივერიის ერთ-ერთი დამფუძნებელი ნიკა რურუა საუბრობდა რადიო მაესტროს ეთერში და აგრეთვე შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილში გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს, თუმცა ჩვენი სტუმარი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ყოფილი წევრი და აგირჩის ერთ-ერთი დამფუძნებელი გოგა ხაჩიძე იქნება და ისიც ისაუბრებს უკვე თავის შეხედულებებზე დღეს განვითარებული მოვლენების შესახებ. იქნება თუ არა გიორგი ვაშაძე თქვა არჩევნებში მონაწილეობის მიღების სურვილით, თქვა დააფიქსირებს თუ არა და შეკრებს თუ არა გუნდს ის ოქნომ, რამდენჯერ უცნობი არის, თუმცა ფაქტია, რომ თავად არჩევნებთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს. საარჩევნო კოდექსში ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელის დანერგვასთან დაკავშირებით შესაძლოა მომავალ კვირას პარლამენტში კიდევ ერთი ახალი ინიციატივა შევდეს, მაშინ როდესაც ორი ცვლილება ჯერ ისე არის საკანონმდებლო ორგანოში განხილვის ეტაპზე, რომ კენჭისყრა ვერ მოხდა გარკვეული პრობლემების გამო. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა პრეზიდენტის მრჩეველთან გამართული შეხვედრის შემდეგ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნეს, რომ კონსულტაციები სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებითაც მიმდინარეობს. მაგალითად, ლევან თარხნიშვილმა არ გამორიცხა, რომ ფრაქცია, რომელიც ამ საკითხის ინიცირებას მოახდენს, სწორედ ნაციონალური მოძრაობა შეიძლება იყოს. მისი თქმით, ეს პარტია მოქნილია და მზად არის, რომ ხარი დაუჭიროს იმ ვარიანტს, რაზეც ოპოზიცია შეთანხმდება. თავის მხრივ, ახალი მემარჯვენეების ლიდერი მამუკა კაციდაძე, რომელიც ძალიან აქტიურად არის სწორედ საარჩევნო სისტემის ფორმირებასთან დაკავშირებით ჩართული, ამბობს, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციას უკვე აქვს წარმოდგენილი გერმანული მოდელი, რომელიც სარეზერვო ვარიანტია და თუ საკონსტიტუციო ცვლილება ჩავარდება ან მისი მიღება დროში გაიწელება, შესაძლოა ის, რომ სწორედ ეს ვარიანტი იქნას შეთავაზებული დეპუტატებისათვის. და პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ოპოზიციასთან შეხვედრის დასრულების შემდეგ შეხვედრაში მონაწილე პოლიტიკოსებმა განაცხადეს, რომ არ არის გამორიცხული უახლოეს მომავალში ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელის პარლამენტში ინიცირება მოხდეს. კანონპროექტის დასამტკიცებლად 76 ხმა არის საჭირო, რისთვისაც რესპუბლიკელების და ეროვნული ფორუმის წარმომადგენელთა თანხმობაცაა საჭირო. როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, ეს არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი, ვინაიდან გერმანული საარჩევნო მოდელის დამტკიცებას არ სჭირდება საკონსტიტუციო ცვლილებები. საარჩევნო კოდ
კოდექსის გერმანული მოდელი მისაღებია რესპუბლიკური პარტიის წევრებისთვის. Მაგალითად, დავით ბერძენიშვილმა განაცხადა, რომ თუ 2016-ში კონსტიტუციური ცვლილებები ძალაში ვერ შევადა, ამის ალბათობა მაღალია, იმიტომ რომ ოცნება მხარს არ დაუჭერს და ის 113 ხმა არ გროვდება, მაშინ ბუნებრივია დადგება საკითხები არსებულ კონსტიტუციურ ჩარჩოებში, არსებობს თუ არა უკეთესი, უფრო დემოკრატიული, უფრო სამართლიანი ისეთი მოდელი, რომელიც შესაძლოა მიიღოს საქართველოს პარლამენტმა. ჯერჯერობით უცნობია ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელთან დაკავშირებით ეროვნული ფორუმის პოზიცია, გავრცელებული ინფორმაციით ისინი განცხადებას სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით 1 საათში გააკეთებენ. Президентის ადმინისტრაციას არ დაუკონკრეტებია თუ როდის შეიძლება გამოაცხადონ მათ არჩევნების თარიღი და როგორც გაირკვა შესაძლოა კონსულტაციები მიუხედავად იმისა რომ ორივე მხარეს მთავრობასაც და პრეზიდენტის ადმინისტრაციასაც უკვე დაფიქსირებული აქვს კიდევ გამართოს და გარკვეული ცვლილებები და კორექტირება შევიდეს. გიორგი მარგულაშვილს ცვლილებისაკენ მოუწოდებენ მათ შორის არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიების გაერთიანებაც. ნახოთ რა ისავს საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია და როგორ იქნება გადაწყვეტილება. შეხვედრის შემდეგ განცხადება გააკეთა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ და მის ერთ-ერთმა მრჩეველმა ფიქრია ჩიხრაძე. მისი თქმით, აღნიშნული შეხვედრის კონკრეტული შედეგები მას შემდეგ დადგება, თუ ეს ყველაფერი საკანონმდებლო ცვლილებების სახეს მიიღებს და პარლამენტში შევა. დღევანდელი შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო, სწორედ ამ თვალსაზრისით ჩვენ რომელიმე ერთ კონკრეტულ მოდელს მხარს არ ვუჭერთ, ჩვენ მხარს ვუჭერთ შეთანხმებას, რომ პოლიტიკური ძალები მაქსიმალურად ჩამოყალიბდნენ ერთნაირად მისაღებ საარჩევნო გარემოზე და საარჩევნო წესებზე. ეს იყო ჩვენი ინტერესი და თუ კი პოლიტიკური სპექტრი ჩამოყალიბდება იმაზე, რომ ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი ან მისი მოდიფიცირებული რაიმე ვარიანტი არის პოლიტიკური სპექტრისთვის მისაღები, ჩვენ ჩავერთვებით მოლაპარაკებებში, რათა მეტი დინამიკა შევძინოთ პროცესს და 2016 წლის არჩევნები ჩატარდეს უფრო მაღალი თანხმობით, მაღალი ლეგიტიმაციით და უკეთესი საარჩევნო გარემოს პირობებში. ეს არის ჩვენი ფუნდამენტური ინტერესი, განაცხადა ფიქრია ჩიხრაძემ ჟურნალისტებთან საუბრისას. თითქმის ყველა ოპოზიციური ძალის წარმომადგენელი იყო დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეკრებილი, თუმცა ქართული ოცნების წარმომადგენლები მისულან, მაგალითად ბურჯანძე დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერის მამუკა ახვლედიანის თქმით, დღეს გამართული შეხვედრის მთავარი განსახილველი საკითხი იყო თუ როგორ უნდა გაუმჯობეს ეს საარჩევნო გარემო იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომ ამ თემაზე კონსულტაციები გამართოს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მარგულაშვილის მრჩეულებს და ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებს შორის დაახლოებით 2 საათი გრძელდებოდა დახურულ კარს მიღმა შეხვედრა. მას ესწრებოდნენ ეროვნული ფორუმის წარმომადგენლებიც, ნაციონალური მოძრაობის წევრებიც, ფრაქცია თავისუფალი დემოკრატებიც, მაგრამ დღეს ქართულმა ოცნებამ განაცხადა, რომ თუ კი რეალურად იქნება რაღაც საკითხებზე მოლაპარაკება, მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნებიან პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ისინი სტუმრად და მხოლოდ ამ შემთხვევაში ჩაერთვებიან მოლაპარაკებებს, მაგრამ მათ უფრო მიანიშნეს, რომ საავადოდ პრემიერსა და პრეზიდენტს შორის უნდა გამართოს გარკვეულ წლად მოლაპარაკებები და ეს უნდა შეეხოს არჩევნების თარიღს, რადგან სხვა დანარჩენ მიმართულებით პრინციპში ქართული ოცნების პოზიციები უცვლელი რჩება. რა შეეხება პრემიერსა და პრეზიდენტს შორის კომუნიკაციას და ამ მხრივ არსებულ პრობლემას, ამ თემაზე დღეს ფიქრია ჩიხრაძემ ისაუბრა ჟურნალისტებთან. პრეზიდენტსა და პრემიერს შორის კომუნიკაციის არანაირი პრობლემა დღევანდელ დღემდე არ არსებობს. ის პოზიცია, რაც პრეზიდენტს ჰქონდა, განპირობებული იყო სწორედ იმით, რომ პრეზიდენტს არ ეხება ეს არჩევნები ეხება პოლიტიკურ ძალებს, ამ მომრჩევალს. ჩვენ ყველა მამდენი წლის განმავლობაში ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ორი რამ: ერთი, რომ დროულად ვიცოდეთ თარიღი, მეორე, რომ დროულად ჩამოვაყალიბოთ საარჩევნო წესები, რომლითაც მთელმა პოლიტიკურმა სპექტრმა უნდა ისარგებლოს, განაცხადა დღეს ფიქრია ჩიხრაძემ პრემიერსა და პრეზიდენტს შორის არსებულ ურთიერთობებზე. გამოთქვა ეჭვიც იმასთან დაკავშირებით, რომ თცაც საუბარი იყო უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეების კანდიდატებზე და მათ შორის უმრავლესობის წევრები მიანიშნებდნენ, რომ აუცილებელი არის ამ კანდიდატებზე გარკვეული კონსულტაციების გაგრძელება. შესაძლოა სწორედ ეს ყოფილიყო ვაჭრობისაგანი, რაზეც მოვისმინეთ საკმაოდ მკაფი პოზიცია ჩვენ პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან და იურიდიული მრჩევლისგან, კახაკო ჟორჯისგან, რომელიც ამბობს, რომ ვაჭრობა ამ თემაზე არ იქნება. რეალურად შესაძლებელი არის თუ არა, რომ პრეზიდენტის მიერ წარდგენილი კანდიდატურები უზენაესი სასამართლოს იყოს სავაჭრო თემა? ამასთან დაკავშირებით პოლიტიკური ინტრიგა, რა თქმა უნდა, არსებობს, თუმცა თავად პოლიტიკური პარტია ები ოპოზიციიდან აღნიშნავენ, რომ ეს არის პრეზიდენტის დისკრეციული უფლება და მას არ ჭირდება არანაირი მოგვიანებით გამართული კონსულტაციები და ელოდებიან, როდის მოხდება ამ საკითხთან დაკავშირებით კენჭისყრა პარლამენტში. თუმცა როგორც წესი არ არის ცნობილი, ოპოზიცია ვთქვათ არ აპირებს, რომ ამ კანდიდატებს მხარი დაუჭიროს, თუმცა როგორც ჩანს არ გამორიცხება, რომ გარკვეულ საკითხებზე შეჯერება და შეთანხმება პრეზიდენტსა და პრემიერ შორის მაინც მოხდეს. მოკლედ, რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, რა ხდება საკანონმდებლო ორგანოში და როგორ შეიძლება, რომ არჩევნების წინ პოლიტიკური პარტიების ძალები დანაწილდეს, ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებთ ჩვენ გირჩის წარმომადგენელთან. გოგა ხაჩიძე იქნება ჩვენი სტუმარი რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით.